შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის პირველი მოადგილე რუსლან აბაშიძე გამყოფი ხაზისპირა სოფელ ხურვალეთში ჩავიდა, სადაც უკანასკნელ დღეებში ახალი მავთულქლართები გაავლეს. სახელმწიფო მინისტრის მოადგილე სიტუაციას ადგილზე გაეცნო. შეხვდა მოსახლეობას, ესაუბრა იმ ადამიანებს, რომელთა ეზოშიც ბარიერები აღმართეს და რუსი ეგრეთ წოდებული მესაზღვრეები პატრულირებენ. მათგან დეტალური ინფორმაცია მიიღო მოსახლეობის წინაშე მდგარ პრობლემებსა და გამოწვევებზე. რუსლან აბაშიძემ სიტუაციას აღმაშფოთებელი უწოდა და განაცხადა, რომ პროცესი ისედაც რთულ პირობებში მცხოვრები მოსახლეობისთვის მდგომარეობას კიდევ უფრო ართულებს. ვიტრო ეს პროცესი დავაყენოთ ყველა არსებულ პლატფორმაზე, დაწყებული ჟენევის პროცესიდან დამთავრებული ყველა იმ პარტნიორების ჩათვლით, რომელიც ჩართულები არიან პროცესში. აპარატის სახელით და არა მარტო ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ დავეხმაროთ მოსახლეობას სოციალურ-ეკონომიკური კუთხით. ჩვენ ყოველთვის ამოდივართ, ხვდებით ამ მოსახლეობას. აი ეს როდესაც მოხდა, ეხა ეს ბოლო დღეებში ეს გადაღობა კიდევ გამყოფზოლთან და დაიკავეს აქაური ხურვალეთის მოსახლეობის ნაკვეთების ნაწილი. ჩვენ ყველა ინსტანცია ჩავაყენეთ ამ საქმის გულში და ყველაფერი კეთება იმისათვის, რომ აი ეს დაიგმოს, ესეთი რაღაცა აღარ განმეორდეს და მოსახლეობა დაცული იყოს აი ესეთი შემთხვევებისგან. ამიტომ ჩვენ რაც ჩვენ გვეცეფება, ყველას ვაყენებთ საქმის კურსში და მე ვფიქრობ, რომ ალბათ ამას მალე მოიღება ბონუსი. და ჩვენ ყველანაირად ვეხმარებით აქაურ მოსახლეობას, ეს იქნება ინფრასტრუქტურული კუთხი, თუ რა ჭირდება მათ, თუ აი მატერიალური დახმარებით, თუ დახმარება ჭირდებათ მედიკამენტების სახით. ჩვენ აი მოსახლეობას, ვინც კი მოგმართავს, შეძლებს დავგაროთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვეხმარებით მათ ყველანაირად. აგერ ჩემი ბაღია და შიშით ვერა მოვდივარ. დრო მეშინია, ჩემი ბიჭი აქედან წაიყვანეს, ამოვიდა ბაღის კარი, ვიღია დარჩა დაათვარიელად, დაიჭირეს, წაიყვანეს და მეც მეშინია, ვერა მოვდივარ შიშით. სახელმწიფოს იმედი რო არა მქონდეს, შვილი ახლა რაზე ამოვიდოდი აქ, ნამდვილად ძალიან დიდი იმედი მაქვს სახელმწიფოს, რომ უნდა ჩაერიოს ჩვენ ამ ბავში, ჩვენ დგო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიწები აქვს წაღებული და რაღა კერძო ეზოებში შემოჭრა არის ეს იგივე და ეს ძალიან არასასიამოვნოა.